Roland Ahalaya, საარჩევნო შტაბის წევრები კი დაკავებულ თანამდებობებს პროტესტის ნიშნად ტოვებენ. Უკრაინა არმანია, რამა შენგელია, სიმონ ბენდელიანი, ალიკა ბენდელიანი. Ამ ადამიანებმა დღეს სიმბოლურად 5-ნომრიანი მაისურები გაიხადეს და ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. დღემდე 4-ვე მათგანი ზუგდიდის რაიონის სოფელ კოქში ახალაიას საარჩევნო შტაბში საპასუხისმგებლო პოსტებს იკავებდნენ. მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატის შტაბის ყოფილი წევრები თანამებრძოლებსაც ანალოგიური საქციელისკენ მოუწოდებენ და სთხოვენ, რომ ციხეში პატიმრების წამებისა და გაუპატიურების ფაქტები დაგმონ. ახალაიას შტაბში დარჩენილი ერთ-ერთი წევრი ნანიშონია კი პასუხა დაცხადებს, რომ ტელევიზიით გავრცელებული კადრების არ შეერა. გუშინდელი ფაქტების გამო მე დღეს არანაირი მორალური და არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ დავრჩე აქ. არანაირი, საერთოდ. ჩვენ ძმებს, დებს ყველას ეწამებენ. მე ამ ხალხთან ვერ დავრჩები. ქართველები ვართ, ქრისტიანები ვართ და ეგეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს საქართველოში. არ უნდა იყოს ეგეთი რაღაცები. ყველას მოუწოდებ, ყველა ვაჟკაცს, ყველა ქართველს, რომ დადგეს გზაზე, კარგ გზაზე, ქრისტიანულ გზაზე. და ახლა რა დაუშავეთ, რომ იქით გადავიდნენ? რა დაუშავეთ, ვერ გავიგე. რითარი ანუ მაგა ფული არ აიღეს და თუ რამე? ისინი ამბობენ ქალბატონო, რომ გუშინაი კადრები რაც გან. და აი, იმიტომ, მაგრამ ჩვენ კიდევ ბევრი რაღაცები ვიცი. თქვენი პარტიის ხალხი კარდაკარო დადიან და ეუბნებიან 400 ლარს მოგცემ და გადადიო. რატომ არ გადაყავ ყველა იქით? მე პრეზიდენტი ძალიან შემეწოდა, იმიტომ რომ მასაც არ უნდა და ეს რომ მომხდარიყო, მაგრამ პრეზიდენტმა ბევრი რაღაცები არის. ეს დაწყობილია, იქ არავითარი წამება და იქ არაფერი, ეს დაწყობილი კარგია.